ხო, ჩანაწერი არის, ოდიში მოგვიხადა და აუც კიდევ ერთხელ გილოცავ. მოგესალმებით, მოგესალმებით ყველა ჩემ მეგობარს ბათუმში. Nu rapid, dacă ești hot. Vă să-i vorbim despre revoluție. Lista vorbim revoluție, e voie tete, voie laze, magari morina sa cartos istoria. Dar aici, cu magari, imi de obro, ce în Davina Hetro, cu Zermanul, ce în Șegulia Gamarjuba. Ce în Davina Hetro, Wintra, cu Edgarul, mai țar sa șuri, Arihneva, mai țar sa oli arari, mai țar pțola sa zriara, Davina Hetro, pțola sa gazri, tu i s-ar carga tagă gibili, tu carga tot organizabil, tu ar tete, ianibi, tu ar ce de. Mere იგივე დავინახეთ 6 მაისს აჭარაში და თუ ვინმეს მაგონებს დღევანდელი რეჟიმი ივანიშვილის ეს არის ასლანაბაშიძეს ასევე იყო ასლანაბაშიძის სიტუაცია ასლანაბაშიძემ დაიწერა საპარლამენტო არჩევნებზე მაგალი შედეგები მერე განმეორებით არჩევნებზე დაიწერა მაგალი შედეგები მერე მე არ შემიშვა აჭარის ტერიტორიაზე მერე ხიდები აფეთქა ხალხს ცემდა უმოწყალო სპეცრაზმები წავდა თო ბერიც ჰქონდა ტანკებიც კი ჰქონდა და ჩვენ ეს არაფერი არ ქონა თბილისში მაშინ practiculat, da, mere puțe pe drept ce am oișat, am tot armă oișut, ar da o elebe, tavi, ar ce am oșut, helem de bolă de ce oișut. Igiuia ca să câte bine asta Ivanișul. Ivanișul, ce mai grea da vorbi, tu orientă strămeța sa prinde de orice nemze, când casul, când am tăi gal, ca o grebu, rogam o țura, mere, ehla, practiculat, da o marțhet, ce mă ugăt, mă s-ar ce nebi, mai și pirul tu mă ugăt, ehla, mă ugăt, tele ar ce nebi, da, mere, nu, mohtar, asta sa câte bine, magra, ის როცა ორჯერ ასე დამარცხდა, ეს არის მორხეული კბილივით. და ამ კბილს უნდა ბოლომდე ამოძრობა. მორხეულია, კარგად აი რო შექანდება ხოლმე არ ვიცი ხა. და ბოლოს რო ამოსაღები, აი ეგ არის ზუსტად ივანიშვილი. ამიტომ ახლა ყველანაირ ყველა ვინც კეთებს რო უფრო აზრი აქ რა, რა მშობა აქ, რაც დარბი ხარ ცივა, კოვიდია და ეს ყველა კოვიდი არის საშინელება, უბედურებაა. ზომები უნდა მივიღოთ, მაგრამ უკანდა ხევა შეიძლება. ამას გეუბნებით, როგორც გამოცდილების კონი და როგორც ვიცი, რომ თქვენ ბევრად მეტი ახალი რაღაც მოფიქრება შეგიძლიათ, სხვანაირად შეგიძლიათ მუშაობა, ინოვაცია და პერფორმანსი და რაღაცებს სხვანაირად გაკეთება გამოგდით და მოკლედ თქვენი მეძე ვარ. Გილოცავთ დღევანდელ დღეს, გილოცავთ რევოლუციის ნისტავს, გილოცავთ გიორგობას, გილოცავთ იმას, რომ მაგრები ხართ. ეგ არის თავი ჩვენთვის მესალმე ყველას. აბათ კი. Ახალგაზრდა
ახალგაზრდა ენერგიით და მთელი გუნდი მოხდა ის, რომ ბევრი ცვლილება აღმოცენდა ჩვენ ქვეყანაში. ყველაზე მოხარულები ვართ, რომ ამ ცენვალე დღეს ევანდელ ზეიმს ჩვენთან ერთად სიმბოლურია. დღესაც ფაქტიურად რეჟიმს ვეფხვით ჩვენ. 17 წლის წინ ეს იყო შევარდაძე, 16 წლის წინ იყო აბაშიძის რეჟიმი და დღეს დადგა 2020 წლის ნოემბერი, სადაც უკვე ოლიგარხი დიქტატორის ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს ვეფხვით ჩვენ. ყველას დიდი მადლობა, იმიტომ რომ აქ დგომა არ არის მარტივი. მართლაც ცივა, ბევრს შეიძლება საქმე სახში გვაქვს. ან ბევრი რამე გადავდევი და ბევრი ადამიანი დღეს თავისუფლების კვარტალში რომ ვიკრიბებ, ვიკრიბებით ერთი რამ. რო თითოეულ ჩვენგანს აქვს წმენა, რომ მოვიგებ, თითოეულ ჩვენგანს აქვს სიყვარული ჩვენი ქვეყნის და ამ ქვეყანას, რომ გადარჩენა ჭირდება აი ამ ადგილიდან თავშეკრით, ყველამ კარგად ვიცით. მართლაც ეს ადგილია სიმბოლური, იმიტომ რომ არა მარტო ჩვენი პარტია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, სხვა პარტიები შემოგვიერთდა და ყველა ერთად გავარდ და მიზანი გვაქვს გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა. დიდი მადლობა დღევანდელი თავშეკრისთვის და მილოსთვის კიდევ ერთხელ. მრავალი გიორგობა და 17 წლისთავი რევოლუციის წლისთავი, მართლაც სიმბოლური იყო ეს დასახელება. აი ყველაზე გამოსტილი რევოლუციონერი ჩვენში გობა და გობა. მეგობრებო, თანამებრძოლებო, არ მოიძებნება ეპითეტი, რომელიც თქვენთვის დამენანება, იმიტომ რომ გუშინ მართლაც ძალიან რთული დღე იყო. იყო ქარი, იყო საშინელი წვიმა. მაგრამ თავარი ვნახე გუშინ. ნახე ის, რაც იყო წლების წინ. აი ვარდების რევოლუციის დღეს ეს იყო გაუტეხელი ადამიანები. რას ნიშნავს გაუტეხელი ადამიანები? აი მიშამ თქვა და 100%-ით ვეთანხმები. გაუტეხელობა არის გამარჯვების საწინდარი. სწორედ იმიტომ გავიმარჯვეთ ვარდების რევოლუციის დროს, იმიტომ რომ გაუტეხელი ხალხი იყო, იყავით თქვენ, იყო შეუპოვარი ბრძოლა. ყველა მიცოდა რომ საქართველოს ეს არ შეიძლებოდა გაგრძელებულიყო. გაიხსენეთ რა ხდებოდა ვარდების რევოლუციამდე. გრაფიკი სინათლე გაიხსენეთ, გაიხსენეთ აი განადგურებული ქვეყანა, გაიხსენეთ ეკონომიკა არ არსებობს, სრული кошмар ტრალებს და სახელმწიფოს კარგავდით თვალთან ხელშუა. ხალხმა ეს შეიძლება გაისიგრძეგანა, რომ ეს აღარ შეიძლება გაგრძელდეს. და იგივე სიტუაციაა დღეს. ეს არ შეიძლება გაგრძელდეს, გაგრძელდეს რა დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება. არ არის ლაპარაკი, რომ ერთ ადგილს ვგებნით. კატასტროფული სიჩქარით მიდის ჩვენი ქვეყანა უფსკუბლისკენ და თქვენ გეხართ აქ. ანუ თქვენ ხართ გამარჯვების საწინდარი. არ უნდა გავთქვით, არ უნდა დავიღალოთ სიჯიუტეში, შეუპოვრობაში, დაუღლელობაში არის გამარჯვება და ამიტომ კიდე ერთხელ მადლობა ყველას დღეს აქ მომწანებისთვის. ყველას დიდი მადლობა აქ დგომისთვის, ყველას დიდი მადლობა აქ ჩვენი ბრძოლისთვის. დღეს ვიხსენებდი იმ დღეს. კაი ნაცემი ვიყავი ამ დროს. ვარდების რევოლუციის წინ ცოტა აქ ბათუმში მართლა ამის სიკვდილის პირას ვიყავი მისული. მაგრამ მიტინგზე რომ გამოვდიოდი და ვიდექი მასოს თავისუფლების მოედანზე მერიიდან გამოვედი და მიმართე მოსახლეობას, შეგვეთ გამოვედი, მახსოვს რა განცდა მქონდა, როცა გადავხედე ხალხს, იმ 100,000-ობით ზღვა ადამიანს, რომელიც იქ იყო, მივხვდი რომ გახსოვთ ალბათ შევარდნაძის ეპითეტი, თეთრი მელა. თეთრი მელას დღეები იყო დამთავრებული. იგივე განცდა მქონდა აქ, როდესაც ვიდექი ახლა მიტინგზე, როდესაც იყურებდი თქვენ, მებრძოლებს, შეუპოვრებს, ზუსტად ვიცი, ფაროსანას რეჟიმიც არის ანალოგიურად დასრულებული. ჩემ განცდებში არის ერთადერთი განსხვავება. მაშინ ნაცემი ვიყავი, დღეს არ ვარ ნაცემი, მაგრამ თუ ჩემი ცემა უშველის თანახმოვარ, მაგაზე ვიდანცემას და არანაირი პრობლემა არ არის. გეფერებით ყველას, დიდი მადლობა ყველას, ნახოთ ძალიან კარგი ფილმს გაუშვებენ დღეს, კარგი სიუჟეტი გააკეთეს აქ ჩვენმა მეგობრებმა და ნახოთ, გავიხსენოთ კიდე ერთხელ, თამამად შემიძლია ვთქვა, ვარდების რევოლუციის დღეს რევოლუცია კი არ მოხდა. რევოლუცია დაიწყო. იმიტომ იმ დღეს საფუძველი ჩაეყარა ახალი ქართული სახელმწიფოს უშენებლობას. ქართულ სახელმწიფოებრიობას ჩაეყარა საფუძველი. რევოლუცია არ ხდება ერთ დღეს, რევოლუცია ხდება შემდეგ, როდესაც იწყებ შეუპოვარ ბრძოლას იმ მიზნების და იდეალების განხორციელებისათვის, რაც არის შენი მამოძრაებელი, სანამ რევოლუციას განახორციელებ.
Zustat vici, ძალიან მალე, დასრულდება ფაროსანას რეჟიმი და რევოლუცია დაიწყება შემდეგ. დაიწყება შემდეგ რევოლუცია, ამათი გაბუჭებული საქმეები უნდა გამოვასწოროთ. ბათუმი, საქართველო, აჭარა უნდა დაუბრუნოთ აღმშენებლობის გზას. თქვენ ეს შეგიძლიათ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან მაგრები ხართ. თქვენაც ვალეთ შემოკარგო ხოლმე. მოკლედ მეც ვიტყვი, მოკლედ. Ese bizina. Ამ მოგები კონკრეტულად. Მარაში ბიზი, მარელი ნოდარა ყავს აგერ. მე მაშინაც იმასაც თუ თკავშირი და თქვენი ნოდარი ლაპარაკებს მარაზე. Ese ki Ivanishvili Mosulis dghidan, rasats ebrzvis da rasats angreus, qualaze mishlovani rats ari, es ari vardebis revolutsiis monopolo. Monopolo. Amis tsina amde gzola gaachaga moget pirlive dghidan. Ra ari kho vardebis revolutsiis monopolo ari satskhorovdi chven manamde korruptsia კრიმინალი, ნიჰილიზმი, უიმედობაი, ბოლომდე ჭაობში ყოფი ქვეყანა იყო 2003 წლის 23 ნოემბრამდე და 23 ნოემბერმა მთელი ქვეყნისთვის და განსაკუთრებით ჩვენი ქალაქის და რეგიონისთვის რა გააკეთა ყველამ კარგად ვიცით, ხო ამისი გაგრძელება იყო მერე მომავალ წელს აჭარის რევოლუცია დაგვაბრუნა ნორმალური ცხოვრების რიტმში. ვაჩვენე რომ თურმე შეგვიძლია ბევრი კარგი საქმის კეთება შეგვიძლია. ივანიშვილი გვაბრუნებს უკან. ამიტომ ოღონდ მე არ გამოვა ეს და არ გამოვა, იმიტომ რომ მაშინ მე ეს ნოდარი ძალიან მეური ახალგაზრდა ვიდექით მაშინ ასან ლაბაშიძის და ედუარდ ჩევარდნაძის წინააღმდეგ, მაგრამ მე და ნოდარის შევცავურობთ ხოლმე, რომ ჩვენზე 100ჯერ ბევრად მაგარი ახალგაზრდებია ეხა ივანიშვილის წინააღმდეგ გამოსული და ძალიან მიხარია, რომ ბევრ მათგანს აქ ახლაც ვხედავ. ამიტომ ეს არის თავარი, რაც არის ვარდების რევოლუციის მონაპოვარი, რაც შემოგვჭირა და რაც გიგულყავს გამარჯვებამდე. გილოცავთ 17 წლის თავს და გილოცავთ გიორგოს. საღამოშიდობის ჩემო მეგობრებო, პირველ რიგში მინდა ეს დღე მოგილოცოთ თითოეულ თქვენს და იმ ადამიანს, ვინც ვარდების რევოლუციას სიცოცხლეში დაბერა. ანუ ვარდების რევოლუციის თავარდეს ჩვენს უსაყვანესკაც ქვეყნის მესამე პრეზიდენტს ნიშა სააგაშვილს. გილოცოთ აქედან უკრაინაში და ვისურვოთ, რომ მომავალი 23 ნოემბერი აუცილებლად მასთან ერთად გაგვიცენდება და ნახავ ჩვენ ქვეყანას გათავისუფლებულს კრემლისა და ივანიშვილის ბორკილებისგან. ჩემო მეგობრო, პატარა გადახურვას გავაკეთებ. მოხდა ისე, რომ 80-იან წლებში ერთი სტუდენტობა როცა გავიარე, მეორე დაუცილებელი სწავლების ფაკულტეტს გავდიოდი ილიას უნივერსიტეტში. 28 ოქტომბერს როცა ბათუმში მოხდა დარბევა და ჩემი კობა დათო იყო ბერძენიშვილი, კობა დავითაშვილი, რომელმაც ერთად გადაუხრიამ დღეს მოიწყიან და ბევრი სხვები, კარგად რომ გაილახე 25 ოქტომბრიდან წავედი თბილისში. ანუ შემოდგომის სესია იყო 28 ოქტომბერს მივედი ნაციონალური მოძრობის ოფისში. იქიდან მოყოლებული, იმ დღიდან მოყოლებული ვიყავი მათთან ერთად. როცა 2 ნოემბერს არჩევნების გაყალბება მოხდა და მთელი თბილისი შეიკრიბა რუსთავზე მათთან ერთად, ამ ჩვენ ზოგადოდან ერთად ვიყვებოდი იქ. იქიდან პროკლამაციებს ვავრცელებდი ავტობუსში ასული. წავიდოდი ბაგებიდან ბაზის უბრალოდ იქიდან პიკი და პირიქით და მაშინ სამი სტუდენტი შევიყავდა თბილისში და მათთან ერთად ჩემოდი და იქ სტუდენტობას გარკვეულ საუბრებსაც ვუტარებდი, რომლითაც ძალიან ბევრი ახალგაზრდობა ჩავწეთ იმ აქციაში, რომ მიტყვია. მე ამაყება, რომ მიუხედავად დაარის, ავდარის, იმ სიცივის, იმ ეროვნული დროშის ქვეშ ვიყავით და ვერაფერ სიცივეს ვერ გძნობდით. იყო ხანდაზმული ადამიანები ჩემი კობა დამეთანხმება და იყვნენ იმ პათოსი და იმ მოტივით, რომ ჩვენ როგორც არ უნდა დაგჯნობოდა ის თეთრიმელა პოლიტიკური ორბიტიდან უნდა გაგვიშო. ბევრი იყო იქ, ვინც პესიმისტურად ამბობდა, რომ ამას სიკვდილის გარდა და მიქაელის გარდა ვერ მოგაშოროს, მაგრამ მე როგორც გამოუცხადებელი ვთ ყველას, სადაც მიწმობდი, ყველას ვეუბნებოდი, რომ ეს იყო ჩვენი ბრძოლა გამარჯვებადი და ჩვენ ამკაცს დავამარცხებთ. ერთად ბრძოლით დავამარცხეთ ედუარდ შევარდნაძის 30 წლიანი კომუნისტურ კორუმპირებული რეჟიმი, მას მე ისევ ერთად გომით დავამარცხეთ ფეოდალი ასლანაბაშიძე და ფეოდალურ სეპარატისტული რეჟიმი აქაჭანაში და იმ დღიდან დაიწყო მართლაც ახალი ერა ჩვენს ქვეყანაში, ახალი ეპოქა აღმშენებლობის და მე მიხარია, რომ იმ დღების ერთ-ერთი მონაწილე ვიყავ მეც. არასდროს არ გადავა 500-მდან ის 6 მაისის დილის 5 საათი, როცა აი პირდაპირ შენობიდან კონსტიტუციის დღევანდელ კონსტიტუციის სასამართლოს მეორე საათიდან და მიშო მოგვარდა და როცა დაიძახა, რომ აჭარა გაიქცა, ასლანი გაიქცა, აჭარა თავისუფალია. ეხლა ყურებში მესმის იმ ჩვენის ხმა და მადლობა უკაცრავად ერთად გავიარეთ ის დღეები და იმ დღეებიდან მოყოლებული დაიბადა სრულად ახალი ბათუმი, ბათუმ ლევანის და ბათუმი მიშას დაანდებით მათმა მეგობრებმა ძალიან ბევრი რამ განსაზღვრა ჩვენს რეგიონში, იმიტომ რომ აღშენებობა მიდიოდა მთელს
ქვეყანაში, მაგრამ აჭარაში რომ განსაკუთრებული ბევრი რამ გაკეთე, ეს უკვე ფაქტია. და მადლობა კიდევ ერთხელ თვითონ თქვენთანაც, გული არ უნდა გავიდეთ, როგორც შემაკობამ თქვა და ჩვენ ერთად გომით ამ რეჟიმსაც მოვინელებთ, როგორც თქვენ. ეს არის სახადე ჩვენი, ჩვენი ქვეყნის და აუცილებლად დაუმთავრეთ მას. გაუმარჯოს ერთიან ძლიერ თავისუფალ საქართველოს, გაუმარჯოს საქართველოს ივანიშვილის გარეშე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ყველა თქვენთანს დღევანდელი დღისთვის. მოგილოცავთ გიორგობას. არ გამოვირჩევია ორგანული ნიჭით და პირველად მიწევს გამოსვლა მიკროფონთან, შეიძლება ასე ვთქვას, მაგრამ მე ჩემს წინამორბედს ვერ დავეთანხმები. 23 ნოემბრამდე არის ზუსტად 365 დღე და მანამდე უნდა შეხდეს მიხეილ სააკაშვილი ჩვენს ამორჩევას, ნაციონალურ მოძრაობას, ახალ ხელისუფლებას. და 23 ნოემბრამდე არის 6 მაისი. 6 მაისი ძალიან კარგად ვიცით, თუ რა მოხდა აჭარაში. 6 მაისიდან დაიწყო აჭარის მშენებლობა და მე ამაყრივარ იმ გუნდით, რომელი გუნდიც მათ შეძლო იმ 9 წლის განმავლობაში საოცრებების შექმნა, რასაც აჭარის ქალაქის ბათუმის საოცრება ქვია. მე ვიყავი და ვარ ამ გუნდის წევრი და ვიქნები ამ გუნდის წევრი, იმიტომ რომ მე ამაყება ამ გუნდთან ერთად. ცხოვრება მე ამაყება, სულთანი ამაყება, ხალინგები მე ამაყება და მე მინდა მადლობა გადაუხადო განსაკუთრებით იმ ახალგაზრდებს, რომლებიც ახალგაზრდები არიან ჩართული და იყვნენ ჩართული წინასაარჩევნო და არიან იმ ბრძოლაში, რასაც ომი ქვია, ომი ჭალებში, რა თქმა უნდა. და მინდა რომ წარმატებები უსურვო და ის სიხარული, რომელიც სიხარულიც იყო 6 მაისის გამთენებს 5 საათი და ცხონებულმა ზურაბჟვანიამ განაცხადა უნივერსიტეტის კიბეებიდან, რომ ასლანი გაიქცა, აჭარა თავისუფალია. მე ამ დროს ჩემ მეგობრებთან ერთად ასტანაბაშიძის კაბინეტში უსმენდი ამ განცხადებას. და მე მინდა რომ იმ ახალგაზრდებმა, რომლებიც არიან დღეს ჩვენთან ერთად, ანალოგიური განცხადება ძალიან მალე, ძალიან მალე მოისმინონ და მოისმინონ ამ სიტყვებით. ბიძინა გაიქცა, საქართველო თავისუფალია. გაუმარჯოს და მოგვიგებენ საქართველოს. მოგესალმებით ყველას. იმიტომ ვარ შეკრებილები, რომ ყველა ჩემს წინ გამოსვლელმა აღნიშნა უკვე, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში. მე გავიხსენებ 2003 წლის ჯერ კიდევ ოქტომბრის სიტუაციას, რომელზეც კოლბა საუბრობდა. ჩვენს წინაშე იყო ერთი შეხედვით შეუძლებელი ამოცანა იდგა გადასაჭრელად, იმიტომ რომ შევარნაძე აბაშიძის ერთმანეთთან შეზრდილი ხელისუფლებები იყო დასამარცხებელი. შესაბამისად ის პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველგან გამოუცხადებდა ამ ხელისუფლებათა ტანდემს ბრძოლას, სწორედ ის იქნებოდა მოსახლეობის ფავორიტი და ჩვენმა არჩევანმაც გაამართლა, იმიტომ რომ პოლიტიკური ნაკრძალი გახდა დაჭარა. ყველას კარგად მოგვეხსენება, როგორი რეჟიმი არსებობდა და ფუნქციონირებდა ამ რეგიონში და შესაბამისად ამ ბრძოლამ შეიძლება აბაშიძემ მაშინ ნულები ჩაწერა ყველა ოქმში ჩვენი პოლიტიკური პარტიის გასწვრივ, თუმცა დანარჩენ საქართველოზე იქონია ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა. შევარდნაძე ჯერ კიდევ ამბობდა, რომ პოლიტიკა თუ შესაძლებლობების ხელოვნება, ის უნდა იყოს გამშვალული შეუძლებლის იდეით, რათა გასცდეს ჩვეულებრივის ფარგლებსო და სწორედ შევარდნაძე თავისივე ნათქვამით დავამარცხეთ. იმიტომ რომ ამ შეუძლებლის იდეა გავხადეთ დამაჯერებელი მთელი საზოგადოებისათვის, რამაც მოიტანა ეს წარმატება. მე ახლა აქ ყველა თქვენთანგანს მთელი ამ დღეების კვირეების განმავლობაში გიყურებთ და აბსოლუტურად რაც გემჩნევათ, ეს არის მოლოდინი, მოლოდინი იმისა, რომ ანალოგია განმეორდება, ანუ გამარჯვებით, ჩვენი წარმატებით დასრულდება ეს ბრძოლა და გეტყვით, რითიც დავასრულებ ჯორჯ ვაშინგტონის სიტყვებს, რომ ყველაზე დიდი ვაჟკაცობა ისაა, როცა შეგიძლია უარი უთხრა იმას, ვინც ყველაზე მეტს იხდისო. და სწორედ ამიტომ ხართ ძალიან მაგრები ყველანი, რომ თქვენ ყველამ პიროვნული უარი უთხარით იმას, ვინც ყველაზე მეტს იხდის. შესაბამისად ჩვენი ბრძოლა ზუსტად ისევე დამთავრდება წარმატებით, როგორც 2003 წლის 23 ნოემბერს.